სუპერმარკეტების ქსელი ფრესკო წელს პირველად შემოვლეთ დედამიწისაც. ჩვენ მომავალშიც აქტიურად ვაპირებთ, რომ მსგავსი ტიპის სოციალურ პროექტებში მივიღოთ მონაწილეობა. ჩვენი კომპანია არის მწვანე ფერის, ჩვენი ლოგო არის ფოთოლი. შესაბამისად, ძალიან ახლოს აღმოჩნდით ამ აქციასთან. ზოგადად მოუწოდებთ სხვადასხვა ბიზნესებს და ჩვეულებრივ მოქალაქეებს, რომ თავის წვლილი შეიტანონ დედამიწის მოვლაში და 1 საათით დაასვენონ დედამიწა.